თვის მოგეხსენებათ გლობალურმა პანდემიამ კიდევ ერთხელ დაგვანახა რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაში სოფლის მეურნეობა, განვითარებული სოფლის მეურნეობა და წარმოება ზოგადად. სამწუხაროდ ძალიან ბევრი წელია ჯერ კიდევ დამოკიდებული ვართ იმპორტზე, იმპორტირებულ საქონელსა თუ პროდუქციაზე და ჯერ კვლავ გვიჭირს დაკმაყოფილება იმ მოთხოვნების, რომლებიც ადგილობრივ ბაზარზე გვაქვს. ხშირად გვესმის ხოლმე ფერმერებისგან ან აგრობიზნესში ჩართული ადამიანებისგან, რომ შეზღუდულია რესურსები, ის რესურსები რომლებიც მათ ჭირდება წარმატებისთვის, განვითარებისთვის, ან არის ძვირი ეს რესურსები. Ვიცით, რომ ძალიან ბევრი დარგია, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს, სუბსიდირებას უწევს, თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ სახელმწიფო პროგრამების და დახმარებების გარეშე ძალიან რთულია ბაზრის განვითარება და წარმატების მიღწევა. Რა აი ამ გამოწვევებს ზუსტად, რაც გააჩნია სოფლის მეურნეობას ჩვენს ქვეყანაში, როგორ პასუხობს სოფლის მეურნეობის პოლიტიკა, ის რაც გვაქვს დღეს საქართველოში და ზოგადად რა პროგრამებს თავაზობს სახელმწიფო ფერმერებს და აგრობიზნესში ჩართულ ადამიანებს, ამ ყველაფერზე ვისაუბრებ დღეს ჩემს სტუმართან ერთად, სოფლის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ილია თამარაშვილი. ილია, მოგესალმები, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი სტუმარი, ხშირად სტუმრობ ბიზნეს პარტნიორს და მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ფიქრობ, ძალიან საინტერესო თემები გაქვს ყოველთვის და ყოველთვის საუბრობ იმ საინტერესო პროგრამებზე, რომელიც აუცილებელია სოფლის მეურნეობაში ჩართული ადამიანებისთვის და ფიქრობ, ყველა ძალიან ყურადღებით მოგვისმენს დღესაც. Პირველ რიგში მინდა კითხო უფრო ზოგადად. Აი როგორც თქვით, ხომ ძალიან ბევრი წელია უკვე საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, თქვენი სააგენტო და სხვა სააგენტოებიც ასევე თქვენს სამინისტროში შემავალი, სთავაზობთ ბევრ პროგრამებს ფერმერებს იმისთვის, რომ გააუმჯობესონ, დაუშვათ თავიანთი ბაღები, გააკეთონ უფრო მეტი, შეიძინონ სხვადასხვა საჭირო დანადგარები და მანქანები, ესე ვთქვათ, რაც მათ ჭირდებათ თავიანთი საქმიანობის პროცესში. Და არაერთი ასეთი პროგრამა, ხო? Აი, როგორ თქვენი დაკვირვებით, რამდენად ეფექტური გამოდგა ან ფიქრობთ, რომ მომავალში იქნება ის პროგრამები, რომელსაც თქვენ ახორციელებთ და მიმდინარეც არის და ალბათ მომავალშიც განახორციელებთ? დიახ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის, მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ. ნამდვილად, სამინისტროს ზრუნვის საგანი არის, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულებით იყოს ინტერესი, როგორც სოფლად ცხოვრები ადამიანების, ასევე ქალაქიდან მიდიოდეს ინვესტიციები თუ უცხოური ინვესტიციები შემოდიოდეს. სწორედაც რამოდენიმე მიმართულება და ბოლო უკვე მეცხრე წელი არის, რაც ჩვენ თავაზობთ სამინისტროს ინიციირებით, ჩვენი სააგენტო ახორციელებს პროექტებს და ეხმარება როგორც მრავალწლოვანი კულტურების გაშენების კუთხით და აქ ჩვენ შემოვიტანეთ თანამედროვე გამოცდილება, დაბალტანიანი პროდუქტიული, მაღალპროდუქტიული ჯიშები, რომელიც მარტივად მოსავლელია, ყოველწლიურად მაღალპროდუქტიული არის და უკვე 17000 ჰექტარამდე მივედით, ესე გახლავთ დანერგემომავალი საგრანტო პროგრამა. ასევე იმისაც, რომ თანამონაწილეობის მოძიება არ გაუჭირდეს ბენეფიციარს, ჩვენ გვაქვს სისტემური პროექტი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში ხელმისაწვდომია. ეს გახლავთ შეღავათიანი აგროკრედიტი, სადაც იგულისხმება ბანკების ჩართულობით, ბანკი გასცემს სესხს, ჩვენ ვასუბსიდირებს წლიური საპროცენტო განაკვეთს. რატომ არის ეს ინსტრუმენტი ეფექტიანი? ჩვენ ვუმცირებთ ხარჯს, IAP რესურსზე ვაძლევთ ხელმისაწვდომობას, თუ პირობითად ბანკი გასცემს 13% სესხს, ჩვენ 11%. ანუ ეს პროგრამი ხაზს მიმდინარეობს, ხო? მიმდინარეობს უკვე ბოლო 2013 წლიდან დღემდე და არის აქტიური და მთავრობის მხარდაჭერით ჩვენ ბიუჯეტი ყოველთვის გვაქვს, რომ ჩვენ ბენეფიციარებს ვისაც საშუალება რომ წლის მანძილზე თვითონ დაგეკმონ თავიანთ საქმიანობა, მიმართონ მათივე მომსახურე ან სხვა ბანკს, აიყონ სესხე, ჩვენ ავტომატურად ჩვენი თანხმობის, ჩვენ ერთ-ერთი მიზნობრიობას ვაკონტროლებთ 6 თვის თავზე, რომ ის დადგენილების შესაბამისი მიზნობრიობებით იქნა დახარჯული. ეს გვაძლევს იმ შესაძლებლობას, რომ საგრანტო კომპონენტით და სესხის კომპონენტით შეიკრას პროექტები და უკვე ციფრების თანბესტავია. მე მინდა ვთქვა ასევე, რომ არ მარტო მრავალწლიან კულტურებში ჩვენ სასათბურე მეურნეობების მიმართულებით იქნება ეს, თუ ერთზოვანი კულტურების ხარდაჭერის კუთხით არაერთი პროგრამა აქვს, შეგვიძლია ვახსენოთ ჩვენ პირველ წარმოებაში ერთზოვანი კულტურების სუბსიდირების პროგრამა, ასე შეღავათიანი აგროკრედიტის ნაწილია, რომელიც 5000 ლარიდან იწყება და 10000 ლარამდეა და ეხმარება ჩვენს ბენეფიციარებს, რომ აიღონ თანხა და დროულად ჩაატარონ ყველა სამუშაოები, შეიმციროს საოპერაციო ხარჯი და მიიღონ უფრო მეტი პროდუქცია და ხარისხი. სანამ კიდე უფრო ის სხვა პროექტებზეც გადავდოთ, რომ მართლაც თქვენს ვებგვერდზე მაგალითად რო შევა ადამიანი, პირადად მეც ახლა შევედინ, მე მომხმარებელი როგორც ესეთი თქვენი და ინფორმაცია მაინტერესებს და ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული ყველაფერი ის ინფორმაცია, რომელიც ადამიანის ვისაც აინტერესებს, რა პროგრამებს ახორციელებს თქვენ ან რა არის დაგეგმილი, ეს ყველაფერი არის იქ ჩამოწერილი და საკმაოდ ბევრია. აი ეხლა ახალი პროგრამა, რომელიც აუცილებლად მინდა შეგეკითხოთ, იმიტომ რომ ფიქრობ, მცირემიწიანი ფერმერები მრავლად ყავს ქვეყანაში და ეს არის, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი პრობლემის სათავეც, რომ ბევრი არის ესეთი მცირემიწიანი და არ არის თქვათ გაერთიანებული დიდი მიწები და დიდი ფერმერები.
Ai amazet cu daitret, mțile mițiani permere bistuis concretul la de programa romuzet mindero pro detale bitcoat, razgulism obses programa. E bătut, sam ministru, atunci nu bine, pro mčuen records, comercial bagheps nu șeut, od hel, da, așa, realitișen debat, obita, asobit arestat, asobit, eselin, argie, mi se čuen, records exportiori, cu apana caupte, da, čuen, iagur sa sotu exportiori, sardi, tum sa arnu, da, gua, viscos, čuen, da, hlovit na hlovit, mu sa hlovit, sorup, sopta, da, ma ta, cire mițe, piano, ese, bă, o sa carmida, mă mița, a se vișe, bă, da, hlovit, iertita, o zahut. Naclebat comercialul, ce tip mari de răgat în acel is realizează sahte. Și se va mișca, sami sunt sensi, revit marti student, ce nu urs vaccin. Este o cultură, bishashet, obis, aset, cu atât componente ca o activă, trebuie să mari și au tine cu credit cargi. Erti lari, subsidii, revit, ca i tema și udiro lari, se schirați, a stimuli, revit, pro meti, da, meti, nu ți se mohte sopa, da, meti, producția mi-i vot. Asta e ce ne-ar da guț, abia, isim, sire, miții, ani, permere, birom, revit, stori tam, diapazon și nouă, zahut, ne-ar da, zahut, da, orice soțul ismi scausat, pirda piri subsidii, programa Switzerland, mai si dan, cu damtit se bulie, da, ce nu-i scade bulie, are și eu nu vreau te haort. Sadia ori este în paze, bis cam odhoi, da, mușa, bis bank și mițo de biscuit, hit, ori stut, tu, rogor, nu-i sargel, m-am programit. Liberty Bank, iar este programul bis cam mahor ciele beli, programa paot cat martivat, baza modi, sadia ori este ridan, mișa sunt taot, kinot, vinar, este ceamurat, nolo zahutitan, erteu zahuti hectare, spargle și plobeli mițis, ce încă dau ce-mi tam baza sa Liberty Bank, si sunt chat-uri tau în programa și ta, usa spilot, ca da se în parte, sa se uitzale în ditnață. Anu, permeri, ca gata scotine, bodișile, permeri, pirvolat, rodesat ca muțha de băi programa de daitra, midis Liberty Bank. Da, arat cu intra sa agedo, și midis Liberty Bank. Și de altru maximal ura de comportul lui Cosme. Da, arat o Liberty Bank, imi tau la oaze mi-te taris periperi, și arat că indi oaze mi-te mozrau, și le-a lebiat. Să mă pot adui, da, arat saris că argirom ori tot ce este programa, ca nu a hoțel, tico, mai și am spus, da, peri substanțe anticrizisului. Covidis camutul, evident că am din arida, zahlien berses barate bucui, au zahlien berses actori barate, iar și au uliat, ima zeu dairit. Sa ce e leba camui, e unes, dar aș da ehmarba, da ehmarba, tima și rom, mie și os, ta stimuli mi se rom, pro, e pat moi, panos producție, ta pro, asta, drugo, ce atar, sam și au vide, da, hađu și au zliat, ima gazib și sa, ca cam de cât lovim sa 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 და სხვა ეს მაღაზიების ქსელი არის ავტორიზებული სურსათზე რომ სააგეთოს მე რომ ჩვენ საიტზე განთავსდება და ჩვენ იმისაც რომ მიზნობრივად დაიხარჯოთ ეს თანხები გვაკეთებთ ასეთნაირად ლიბერტის ბარათზე შესაბამისი თანხის ქულები ერიცხება ბენეფიციარს ვირტუალური ქულები ის პოსტერმინალზე გადახდით შესაბამის მაღაზიაში სადაც სხვა არაფერი იყიდებათ თუ არა სასკოლო სამეურნეო დანიშნულების პროდუქცია რომელიც მოვლა პატრონობის არის საჭირო ის გადაიხდით და ჩვენ ხო ეს არის იდეოს სქემა რომელიც აი სეტყვი დაზარალებულებისთვის ადრე გაკეთდა რომ მაქსიმალური ai o halpă verșeină, ca să-mi dau sac mare si are coiz infrastructura. Vicirom tcoen ami martule bitat da izgret, holodes ehlandeli program, romesc în gamuat, hadet sa mațirom eu neobi, se saris, da șemna hoeli, se saris, in engrovani cultura bistuis, romlebit, gașenda bahebi, da ușa tcoeni, da energie momoali program is parglep. Ai amazero guit, hadet tu ari dageg mili, antu picroptro, momoși, salke, aramarto engrovani, aramet sua cultura bistuis, șemna hoeli, sa mațirom eu zeic, nebara. Vitrodir și da cartici, cahetsa, da, cu emocarci, es infrastructura, sa cum activa, ticmeva, da, albat, unda mi-o pot să ne dă leudul, bazasat, smagali, sa ne dă mehile, obistu, scoate, schosfa, cultură, visi, cu prometa, tari, șehunli, ce ne dă programul, stau azot, am și întoarșicom, ce ne dă azot, sa grandă componență, rogul să pirulați armoi, sa ne dă azot,
să grantul ascult că de mamă și-a văzut, deși nu a fost infrastructură de program, ar omers ormuț procent grant, ar omers huta se tasla, ar scada opțiunea de a fi un program, ar scada opțiunea mai și să țină să-l dau de pe site, meuri program. Ai să-ți dai să-i interesu, nu ești aici, treba mai și. Ești aici, treba mai și, da, și auzi, tu care da interesant, vrea să tauri, ești www.rdacoji, ce site, mă tocui mă gurdu, în Facebook, să da în oriu, ești da, mă gurdu, mă tocui, ce în oriu, ești da, să arde tam informația, e certi program, ar se rodi să-ți sau bari, ești ormuț procent în grant, sau moți procent, beneficiar, mă tocui, mă uitam, tu mă sara, sau საკუთარი სახსრები შეუძლია იყოს შეღავათიანი აგროკრედიტი და 4.11% საფინანსო დაუსრულებელი. ამაში შედიხართ თქვენ, ანუ საკმაოდ ისეთი კარგი რომ 200 ტონაზე ზევით 300-ზე მეურნეობებზია საუბარი, მაგრამ როგორც ვახსენეთ, ანუ ჩვენ გვინდა რომ შეიქმნას ყველგან ის ინფრასტრუქტურა, როგორც თქვენ ახსენეთ, რომ კარიდან არ ყიდდეს, ანუ მოკრეფისთან ავიაპირდეს ფერმერი და შეძლოს შეინახოს. ჩვენ დავინახეთ, რომ მეკარტოფილეობა და ასე ვთქვათ, ბოსნეულის კუთხით იყო ასევე შემნახველი, ანუ იმის მიუხედავად, რომ ჩვენ გვაქვს programebi da imis gatvalisinot ro kapital tevadi aris anu daakhlobit milioni lari da milioni nakhvar lavaramdi aris satjiro ro kargi 60-ro meornoban shemnakhuli infrastruktura sheikmas es tsxadia im fermers romasats moqvas kartofili tu bosneuli tu tsmats kenkra asko tsire mitsian fermerebdi da saubari esen no gaertianden imisats ro es gamoudes chven davinakhet rom imisats ro nimushi as tvat magalit sheikmas dan sa demonstratsiot qolas dasanakhi iqos ro tu me sheukmi 60-ro meornoba shesanakhi infrastruktura și vine ca pe ura ducă te spasă de aici. Tu ai scepticism, ai cooperativ, mi-am mărit, ți-i tot cu encesta, șira tari homeru, ari kneba, ani kneba, zusta, dai am concretul proiect, ți-i spista, tau si ideal, tau si gage bitra sa cooperativ, gulis cum se am hrib, tot a cirs. Eu don, ac tot a cven na vista, o tetă duma, e tot mușal bas, fane, dar gam odis, isra, certa da mi-e sar și uzlia, e seba, e ghiu, mecanizația, zic, pat, rodis, mi-e vorbit, loc, mecanizația, mă sau le-am rebic, nu, tu gam cevi, tu hutica, stau, tu gavita. Mă încă n-a dat garabin, am învățat ceva, dar au ținut belia. Astfel, mulți milioane lari, iar istoria asta bine, am copilii, am concretul, mi-am martulat. Da, de aceea, uite, anu, ce-n zoga, ce-n martulat baris, ok, zo sector shake, mas tehnica, is a cuit cu atro, ma tu mi-am martul, ver va chiar, chef tehnica, chef vizino, tu ca vertien de viram din mi-a dat mi-a tânărtat, dar dau gheg mod, ce-n agro sa mușa, ce-i le baris, tehnica gai cu anu, da, ram din mi-a dat mi-a mai cam o ică, nu scal, es au ținut bat amazon, da, sunt cu ce-i tot, cu anu, irat, tu le dăgire bul tehnica, este ცირამიცი ან ორ სამ გექტარიან ადამიანზე შეიძლება ეს ხელმისაწვდომი არის. ამიტომ აქ გარკვეული კონსოლიდაცია ეს იქნება უკეთეს კოოპერაციის კუთხით ან შესაძლოა სხვა ფორმითაც მოხდეს. რაც შეეხება ჩვენ ხელშემწყობ პროგრამებს, ჩვენ როგორც სახელმწიფო საქმეთრებაში არსებული მექანიზაციის ასე ვთქვათ კომპანია ეტაპობრივად საცალო სექტორში და საუქციონის გაყიდვებით, რაც შეეხება სხვა პროგრამებს, ჩვენ გვაქვს საგრანტო პროგრამა, სადაც უნდა ითქვენ 151 მილიონი ახსენეთ. ეს არის ჯამური ღირებულების ტექნიკა, რომელიც ჩვენ კერძო სექტორში შევქმნით მხოლოდ საშემოდგომო 50 მილიონი იანი საგრანტო პროგრამა. თუმცა ჩვენ მანამდე სხვა პროგრამებიც განვახორციელებ და დაახლოებით 300 მილიონზე მეტის ტექნიკა ათასობით ერთეულია მისაბმელი თუ გამწევი ტექნიკა შექმნილი. ასევე ჩვენ ვაფინანსებთ მოსავლის ამღებ ტექნიკას და აქაც მინდა ვთქვა რომ თუ პირობითად კაკაოვანი კულტურების ან ნუშის მოსავლის ამღებ ძვირი ღირს აქაც რამოდენიმე ფერმერი გაერთიანდება. ბევრად უფრო იაფიც დაშდება, კი? აი ხა აუცილებლად უნდა შევეხოთ ეს უნდა მივას მინდა მოვასწრო ყველაფერი, იმიტომ რომ კრიტიკული საკითხებია და ვფიქრობ რომ მაყურებელსაც აინტერესებს. აგრო დაზღვევა ძალიან ან ბევრი წელია ესეც მუშავდება რაღაცნაირად მუშაობთ თქვენ სამინისტროც რომ ცნობიერება ამაღლდეს ადამიანების ფერმერების რომ დააზღვიონ თავიანთი ნაკეთები ეს ნაკეთები კი იზრდება ტენდენცია უფრო მეტი ნაკეთია დაზღვეული დღეს მაგრამ მაინც ვფიქრობ რომ საკმარისი არა ალბათ ამაში დამეთანხმებით აი რა საკეთებს თქვენ იმისთვის რომ თუნდაც ის რომ ხალხს გავაგებინოთ რომ რამდენად კარგია დაზღვევა და უნდა დააზღვიონ და მერე რომ საშინელება მოხდება ხოლმე და სეტყვა არ მოადგენს სახელმწიფოს ამ და რა პროდუქტებია თქვენ აი რას თავაზობთ რა პროდუქტებია ისეთი სადაზღვო პროდუქტები რომელსაც შეიძენენ ფერმერები და მისაწვდომიც იქნება ალბათ ესო კი ბატონო ძალიან კარგი კითხვა არის დიდი მადლობა ამისთვის უბრალოდ შემნახველი ინფრასტრუქტურაზე ორი სიტყვით შევაჯამებ რომ თქვი ჩვენ გვაქვს ახლა ამ დროისთვის 4 პროგრამა ეს არის ინტეგრირებული განვითარებისთვის 4 რეგიონში სადაც შეუძლია ჩეკმა იმერეთში კახეთსა და ვაჭარაჭიში ქვემოსვანეთსა და გურიაში შემნახველი ინფრასტრუქტურა გადამამუშავებელი აუცილებლად მოინახონ ჩვენი საიტი და გაეცნონ ჩვენ კოოპერატივების ნაწილში თქვით მებოსტნეობა და მეკარტოფილეობის კუთხით სადაც მაღალ პროცენტში შემოვალთ გრანტის
sahit imtoro, sheikhna, sam Kerashi, astfel ca Sandelul bazist Kerashi, este infrastructura ro, canuitar de sa cele mai dat, ce în asent, ca în groane cultură biscotrit, ismit, tapina asta, mă hot că ectram de 10% iani, tapina se vicuen, samat sivre, containerul ca dau cent, este moina Hong Kaizon, cooperații și semtoși, sam ghectar, sheikh, pe vada medi, asta e ce rău tine agrocredit, sa ce nu odhit el 13%, dar mai și cam uitam timp zirita sa grantul program, sa ce urmă 10%, arom de scuta se tesla risa, ikneba, am tot am cu tri tuisa sa survili, ca ertianden, antu individual, tot mogum artunda, și eu guzde dau ehma. Da, ce e heba agro dazvo. N-am dat, mă sau li smirie, bișem tova și ce arunda, bicot, este chiuri, mă ulne bicina și helsarie, li ce ni partenerul își harde ceri, da, se vede, că taurul își harde ceri, că în Bahuit are tot liurat, că în programas, că în conda, gândul dar rămas, că prețeliul premii substituie, că e bine, opro, curili, permere bistuist, da, hot hectar za conda, cultura biciacatili. Ai să gada să gada pulo da zlo zemi, da, e tot în roesi, că au tot zbim neulich. Ai zbim neulich. Ai zbim neulich. Ai zbim neulich. Limiti ca uzarte, dar hot hectar na hectar am de șeu zlet, da, zluion, e beneficiar, da, marsovan cultura biciacatili, șeu zlet, da, ne urmuzat hectar am de șeu zlet. Da, zgun, musau li sahi bistan, aveți și mudgomasue, dar rad cu azem tauri, ar da el don, amide bisare o zda, rad ce tadar ghidaici, rad ce metod da zgun, rad ce heba, asta cot, snobiere bisare, samahle biscotrit, ce în campania biciau tare, asta da daguhmara, USID, sau ce gasul ce asta, da, activuri campania, i-o des daguhmara, med snobiere ba copilii ora asta. Ai razit ce heba, s-a gazat plus, s-a gazat plus cotrit, ce în cirde ba, monacem, meteorologii, urmanacem, mi s-a strâns. Concretul dros, rom da pixel, da, sa nadre ucrainos, colis, ma vitalbat, ce în amis, da, gena, ma vaccin, da, gena, vizual, urat, iruel, vizitisa se zarem, cineva, dar gol, perioad, se întoarce, se amis, ce se amis, sa agento, meteorologii, sa dure, bisc, se sa agento, sa dure, bisc, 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 N-am dat, pentru că sunt aerat, s-a zvolit să se scrie în zara lui Anida, și cine am polisepse. Ai de la tine, ah, se ne tilia, este smidioros, e ghicit hot, e sahem tipul acetep, să tau și programe bigap, nu tu cu ni programe bigap, mă gândeam donorul lui organizației bice, Eurocap și Rick Neba, este tu americis, șerte bulistate, bis cantar, bis agento, USAID, rogor, scuita, sua, zogadat, sua organizație bice, donore bige, mare bine, sua, sua, nu, e tat, tanam, șomlop, da, zalem, vițiru, zalem, beuri proiecte, argat, gangi, horțele biat. Tundat, extensii, centre bis, Cu tritam, ahali tehnologii, ai amazet soft quat. Iba tonorul, ce în donorul, Ce nu e beneficiar, ce e leba, e o samacere meuneva, când am amușat o beli, sanergie meuneva, ce s-a zlebeli, e mecanizat, e o da se șemde, ta, radsko azem tavari, aris, tehnicul, da, mareba, certificire, basada, brandire, bași, rizgare, ce e moțe, o producție, export, zăver, ga, uitante, concurent, mare, nu e nimic. Amaș, e o mare, e zangargi tema, da, amazem, e o promedie, e o sa obra, magram, imedi macro, e kneba, șansi rog, ide omogicu, e ta, export, e mitumete, smide rog, pro, slatvi se obot, mamal, și zalien, didi madlobast, umrobist, vas rulet, prevandel, ce-i gadat semas, momol, șefa de apă.